ინფორმაციის განვითარებისა და თავისუფლების ინსტიტუტი იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკურ დეპარტამენტში ანტიკორუფციული სამართლოს შექმნას თავაზობს. Რეკომენდაციები ასევე გულისხმობს ინფრასტრუქტურულ პროექტებში კორუფციის პრევენციის მხრივ ქმედითი ნაბიჯების გადადგმას. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის რეკომენდაციები 2017-18 წლების ანტიკორუფციული სამოქმედო გეგმას შეეხება, რომელზეც იუსტიციის სამინისტრო მუშაობს. Ჩვენ რეკომენდაციები არის საკმაოდ ფართე, მოიცავს ანტიკორუფციული სამოქმედო გეგმის 15-ვე პრიორიტეტს და ეს 15 პრიორიტეტი ითვალისწინებს პირველ რიგში იმ საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციებს, რომელიც საქართველოსათვის იყო გამოცემული. Კერძოდ ეს რეკომენდაციები ეხება სასამართლოსთან მიმართებაში კორუფციული ფონის გაუმჯობესებას, ეს ეხება საქართველოს პარლამენტთან დაკავშირების ღიაობის და ანგარიშვალდებულების მექანიზმების გაუმჯობესებას და ეს ასევე ეხება აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა რგოლში კორუფციის პრევენციასთან დაკავშირებულ ღონისძიებებს.